დღეს ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში საჯარო სამსახურის რეფორმის ახალი კონცეფციის პრეზენტაცია გაიმართა. რეფორმა ძირითადად 12 კატეგორიას შეეხება, მათ შორისაა საჯარო სამსახურში მიღების წესი და პირობები, საჯარო მოხელეების უფლება მოვალეობა, გადამზადება და კვალიფიკაციის ამაღლება, თანამდებობრივი სარგოს განსაზღვრა, ასევე გენდერული ბალანსი. რეფორმის კონცეფციის მიხედვით საჯარო მოხელე უნდა დაინიშნოს უვადოდ და არახელშეკრულებით, რათა კონკრეტული სამსახური მისთვის კარიერული ზრდის თვალსაზრისით პრიორიტეტული იყოს. საჯარო სამსახურის რეფორმის კონცეფციას განახორციელებს საჯარო სამსახურის ბიურო, რომელიც გაძლიერდება ინსტიტუციონალურად და აღიჭურვება აღსრულების ძლიერი მექანიზმებით. პროექტის საჯარო განხილვის შემდეგ იგეგმება საჯარო სამსახურის რეფორმის კონცეფციის დასამტკიცებლად მთავრობისთვის წარდგენა. პროექტი საქართველოს მთავრობის კანცელარიის ინიციატივითა და დემოკრატიული მმართველობის პროგრამის მხარდაჭერით ხორციელდება. იცვლება ის, რომ საჯარო სამსახური უნდა განთავისუფლდეს პოლიტიკური ზეგავლენისაგან, საჯარო მოხელის თანამდებობა უნდა იყოს ურყევი, საჯარო მოხელე უნდა იყოს პროფესიით საჯარო მოხელე, რომელიც კარიერის პრინციპით გაიზრდება და მისი თანამდებობიდან განთავისუფლება არ იქნება სუბიექტურ გადაწყვეტილებაზე დაფუძნებული. მოხელე იქნება ის პირი, რომელიც არა კონტრაქტით, არამედ დანიშნვის ბრძანებით მიიღება სამსახურში და შემდგომ თავის პროფესიულ განვითარებას, ანუ აი ამ კარიერას ახორციელებს დაწინაურების პრინციპის საფუძველზე. სფერო საჭიროებს რეფორმირებას, შესაძლებელია ძალიან ბევრი სიახლეების იქნას შემოთავაზებული, დაწყებული მომსახურის მიღებიდან, შერჩევიდან, დამთავრებული შეფასებით, ახალისების მოტივაციით, ანაზღაურებით, პრემირებით. ყველა ეს საკითხი, რაც კი ხარვეზებით არის დღეს საჯარო კანონმდებლობაში, ეს საკითხები უნდა მოწესრიგდეს ახალი კანონპროექტების, შეიძლება შემოვიდეს ახალი რეგულაციები, რომლებიც კიდევ უფრო მეტად მოწესრიგებენ საჯარო სამართლის სფეროს. წესრიგები, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია. ორიენტირებულია უფრო გაუმჯობესებაზე და ეფექტური მართველობის გაძლიერებაზე. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია ის, რომ საჯარო მოხელეებთან მიმართებაში დგინდება უფრო მეტი რეგულაციები, მათი საქმიანობის კონტროლის, უფლებამოსილებების განსაზღვრის და ასე შემდეგ. ასევე მნიშვნელოვანია მათი თუნდაც უვადო წესით დანიშნვის საკითხიც, იმიტომ რომ ეს ერთის მხრივ ზრდის, ასე ვთქვათ, სტაბილურობის განცდა საჯარო მოხელეების მიმართ, თუმცა ეს არ უნდა გადაიზარდოს უკონტროლო მექანიზმში.